$100 მილიონი ინვესტიცია ეკონომიკაში ეს კონკრეტულ რიცხვებში გამოხატული სარგებელია იმ სიახლისა, რომლითაც ქუთაისიდან 6 ახალი მიმართულებით ფრენის შესაძლებლობა ჩნდება. ასე დაანონსეს მთავრობის თავმჯდომარემ და მისმა წევრებმა სიახლე, რომლითაც ვიზი არის ფრენებს ამატებს. თავისთავად პირდაპირ ფრენები ავიაკომპანიით ევროპის სხვადასხვა და ახლა კიდევ უფრო მეტ ქალაქში, რომ შეგვიძლია ეს სარგებელია. ვიზი არის ბორტი დამატებით ბარის, ბრიუსელის, კოპენჰაგენის, ტალინის, ბაზელის და ეინდჰოვენის მიმართულებით იფრენს. ვიზი არის სიახლეები, ცალსახად ძალიან კარგი ამბავია და მნიშვნელოვანი, თუმცა კიდევ ერთ ეგრეთ წოდებულ low-cost-ერთან დაკავშირებით გვაქვს ძალიან დიდი მოლოდინები. როგორც ვიცით, საქართველოს მთავრობა ირლანდიურ Ryanair-თან აგრძელებს მოლაპარაკებებს და სხვა შორის მოლაპარაკებების შემდეგი რაუნდი თებერვალში დუბლინში შედგება. მანამდე ექსკლუზიური ინტერვიუ ორივე თვის წინ Ryanair-ის ერთ-ერთ აღმასრულებელ ოფიცერთან სწორედ Forbes-ში იყო და შეგიძლიათ მათ გეგმებს გაეცნოთ. ცალსახად ძალიან კარგი ფეხი აქვს გიორგი ჩოგოვაძეს საქართველოს აეროპორტის გაერთიანების დირექტორის პოზიციაზე. მას ვმასპინძლობთ და მასთან ერთად ვისაუბრებთ თემებზე, რომელიც ცხადია გაცილებით ადრე დაიწყო, ვიდრე ის გადმოინაცვლებდა ამ კომპანიის ხელმძღვანელად. მე მას მივესალმები დილამშვიდობის. მოგესალმებით. ახალ ამპლუაში პირველად არის მეტი ჩოგო ჩვენთან და შემთხვევაში. ხო. აქ ამ დროს ნუ დაგწლებათ გული, გიორგისთან ნაკლებად გვექნება საუბარი მის წინა სამსახურზე, თუმცა ეს აქ პირდაპირ კოლერაცია ცალსახად ჩანს. ჩვენ დავალოდებით დღეს საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის განცხადებას, თუ ვინ იქნება ტურიზმის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი და გიორგი ჩოგოვაძის ადგილმონაცვლე. დღეს კი ვისაუბრებთ საქართველოს აეროპორტების გაერთიანებაზე. გიორგი, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის და გმადლობთ, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ვიზიარისგან კარგი ამბები გვაქვს და ამაზე მაყურებელს მოუყევით გეცის კონკრეტული რიცხვები და კონკრეტული მონაცემები მთავრობის სხდომის წინ ჯერ პრემიერ-მინისტრმა და მერე ეკონომიკის მინისტრმაც გაგვაცნეს. მაგრამ მე მინდა ვიკითხო Ryanair-ზე, რომელზე თან დაკავშირებთაც, როგორც ვიცით, თებერვალში შეხვედრა უნდა შედგეს. მზად ყოფნა იმის, რომ მათ აქვთ სურვილი იყოს დიალოგი, არსებობს ეს შარშანდელ ღონისძიებაზე, რომელიც თბილისში გაიმართა, ასევე საქართველოში Ryanair-ის წარმომადგენლობა დააფიქსირეს. თუმცა იყო გარკვეულ პირობებზე შეუთანხმებლობა. თქვენ რა პირობებით მიდიხართ, ბატონო გიორგი, რა შეთანხმებას შეიძლება მივახციოთ და არსებობს თუ არა რაიმე წინაპირობა, რომელიც საქართველოს მხრიდან არ გადაიხედება? ზოგადად დავიწყოთ პოლიტიკით, თუ რა პოლიტიკას ატარებს ქვეყანა ავიაკომპანიების მიმართებაში, უცხოური ავიაკომპანიების მიმართებაში და ასევე ქართული ავიაკომპანიების მიმართებაში. ჩვენი ამოცანა წლების წინაც და დღესაც არის ის, რომ მეტი სიხშირით მეტი ავიაკომპანია ოპერირებდეს საქართველოში. ამას განსაკუთრებული ყურადღება ენიჭება ქუთაისის შემთხვევაში, როცა ჩვენი სტრატეგია და ჩვენი კონცეფცია გახლავთ, რომ ქუთაისი არა მარტო ჩვენი თანამოქალაქეებისთვის იყოს გზა ევროპაში, არამედ ჩვენ რეგიონშიც გავაკეთოთ შეთავაზება. რეგიონში იგულისხმება ის მეზობელი ქვეყნები, რომლებიც შეძლებენ ქუთაისის გავლით ევროპაში მოგზაურობას, შესაბამისად ქუთაის გახდება და მეტი ფუნქცია მიენიჭება როგორც ჰაბი დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიების კუთხით. სწორედ ამ წელში მიმდინარეობს ძალიან აქტიურად თანამშრომლობა და წარმატებული თანამშრომლობა ვიზიართან. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ვიზიარმა 2018 წლის მონაცემებით 600,000-ზე მეტი მგზავრი გადაიყვანა და აქედან 53%, ანუ 300,000-ზე მეტი იყო უცხოელი და პირველ რიგში ევროპელი ტურისტი, რამე თუ ეს ავიაკომპანია ევროპის მიმართულებით დაფრინავს, 300,000-ზე მეტი ევროპელი ტურისტი, რომელიც ქვეყანაში შემოვიდა კონკრეტულად ვიზიარის საშუალებით. რაც შეეხება Ryanair-ს, ეს როგორც კონცეფციის დროს უკვე მოგახსენეთ, ჩვენი ამოცანა იქნება, რომ სხვადასხვა დაბალბიუჯეტურ ავიაკომპანიებთან და სხვადასხვა ჩვეულებრივ ეგრეთ წოდებულ ლეგასი ავიაკომპანიებთანაც გავაგრძელოთ თანამშრომლობა, თუმცა როგორც უკვე აღნიშნე, განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდება იმაზე, რომ ქუთაისი კიდევ უფრო მეტი ავიაკომპანიით იყოს წარმოდგენილი პირველ რიგში დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიებით, მათ შორის Ryanair-თან ვიწყებთ მოლაპარაკებების ახალ ეტაპს და თებერვლის ბოლოს ჩვენ კიდევ ერთი მცდელობა გვექნება, რომ დავარწმუნოთ ეს ადამიანები, რომ საქართველოში ღირს ოპერირების დაწყება. და ამის
მთავარი არგუმენტი იქნება ის, რაზეც კორელაცია გვაქვს ამ შემთხვევაში ტურისტთან, ქვეყნის ნობადობის გაზრდასთან და თქვენ გახსოვთ, რომ წლების წინათ ჩვენი პირველი პრიორიტეტი იყო, რომ შეგვექმნა ტრენდი საქართველოში ტურისტების ზრდის, საქართველოს ნობადობის რადიკალური ზრდის, რაც დამეთანხმებით, რომ დღევანდელი სამყაროში ბიზნესისთვის არის მთავარი არგუმენტი. მოლაპარაკება დიდი ხანია მიმდინარეობდა, ყოველ შემთხვევაში თქვენი წინამორბედები მუდმივად საუბრობდნენ, რომ კი, დიალოგი არსებობს, კი არსებობს შეთავაზება, მაგრამ რაღაც უშლიდა ხელს. ახალ ეტაპზე, რომელსაც თქვენ ახლა საუბრობთ, რა იცვლება, რა სთავაზობს განსხვავებულს საქართველოს აეროპორტების გაერთიანება? გეტყვით, რა არის მთავარი საფიქრალი ავიაკომპანიის კუთხიდან, როცა ახალ ბაზარზე შემოდის, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ვესაუბრებით მათ არაერთი რეისის დანიშვნაზე, არამედ ქუთაისში ბაზირებაზე, მაგალითად და ავიახომალდის მომაგრებაზე, მარტივენით რო ვთქვათ, ქუთაისის აეროპორტში და ეს ავიახომალდი, რომელიც საკმაოდ ძვირფასი სიამოვნებაა, რომ მუშაობდეს პირდაპირ საქართველოსთან და საქართველოში ტურისტების მოზიდვაზე. ამ შემთხვევაში ავიაკომპანიას გააჩნია ფინანსური რისკები, რომ როგორ შეძლებს უმოკლეს დროში, რომ გარკვეული მიმართულება გახადოს მომგებიანი. სწორედ ეს არის მათი მთავარი საფიქრალი და ჩვენ რითი ჩავდივართ? ჩვენ ჩავდივართ იმით, რომ ზოგადად საქართველო არის უკვე წარმატებული кейსი, წარმატებული მოდელი თუ როგორ იზრდება ტურისტების ნაკადი, როგორ იზრდება მგზავრთა ნაკადი და ამავდროულად ჩვენ რა თქმა უნდა კონფიდენციალური ინფორმაციის გაჟღერების გარეშე საჯარო ინფორმაციით შეგვიძლია მოვუყვეთ რა წარმატება აქვს სხვადასხვა ავიაკომპანიებს, მათ შორის ვიზერს, ეს იქნება ის დამატებითი არგუმენტები თუ რატომ უნდა დაფიქრდნენ ისინი კიდევ ერთხელ საქართველოში ოპერირებას და რა თქმა უნდა მოვისმენთ მათ მოთხოვნებსაც თუ დღევანდელი მდგომარეობით რა ტიპის მოთხოვნები აქვს იმასთან დაკავშირებით თუ საქართველოში დაიწყონ ტრენდი. გზავრთნაკადის გაზრდაზე მუშაობისას, როდესაც კონკრეტულ სქემას განიხილავდა მთავრობა, ერთ-ერთი იყო რკინიგზა, რომელიც ქუთაისის აეროპორტამდე უნდა მისულიყო. პროექტი რომ გადავასდა, ეს უკვე ვიცით, მაგრამ რა ბედი ეწევა მას, თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია და ეს თუ იქნება, ვთქვათ, იგივე არგუმენტი საუბრისას, თუ იცით, აი რომ კითხვა რომ დაისვას და მათ აქვს საქართველოს შესახებ ინფორმაცია, დარწმუნებული ვარ ამ პროექტზეც ექნებათ, რას პასუხობთ თქვენ, რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ მთავრობისაგან, როდისთვის უნდა ველოდოთ რკინიგზის მისვლას? როგორც უკვე ჩვენთვის ცნობილია, იმ ფორმით, როგორც იყო დაანონსებული რკინიგზა, იქ არ გაივლის უშუალოდ ტერმინალის წინ, თუმცა დღეს ჩვენ გვაქვს რამოდენიმე ალტერნატივა, რომ რკინიგზამ გაიაროს დაახლოებით 600 მეტრის დაშორებით ტერმინალისგან და მაინც მოხდეს დაკავშირება და ამ კომფორტის შექმნა და ამავდროულად ჩვენთვისაც არგუმენტი დამატებითი, რომ საქართველოში ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში რკინიგზა გაივლის, ამიტომ აი ეს არის ბოლო ეტაპი, როცა გადაწყდება თუ ზუსტად სად გაივლის საქართველოში ქუთაისის აეროპორტთან რკინიგზა. 600 მეტრი არ იქნება მგონი გადამწყვეტი მნიშვნელობა, ის იქნება როდის გაივლის და როდის ექნება ნებისმიერ ავიაკომპანიას ვიზიარი იქნება თუ რაინი არ იქნება იმის საშუალება, რომ გზავრთნაკადის ზრდის პოტენციალი დაინახონ თუნდაც ამ ერთ კონკრეტულ აეროპორტში. მე მინდა რომ ამავდროულად გითხრათ, რომ რკინიგზის დამატება რა თქმა უნდა კარგი ნაბიჯი იქნება, თუმცა საქართველოში რკინიგზის მოძრაობის სიხშირე არ იქნება ისეთი პირველ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში, რომ ყველა ავიარეისთან კომფორტულად მოხდეს დაკავშირება. მიუხედავად ამისა, აუცილებლად იქნება რკინიგზა მიმდებარე ტერიტორიაზე, ქუთაისის აეროპორტის ამ შემთხვევაში და რა თქმა უნდა გაიზრდება რკინიგზის განვითარებასთან ერთად, შემადგენლობების დამატებასთან ერთად გაიზრდება სიხშირე თუ როგორი მოძრაობს რკინიგზა, მათ შორის ქუთაისის აეროპორტის გავლით. თუმცა დაახლოებით 1 წელიწადში აი ეს ახალი გადაწყვეტილება თუ სად გაივლის რკინიგზა უკვე იმპლემენტირებული, არა, იქ უკვე განხორციელებული. რადგან ქუთაისის აეროპორტის საუბრობთ, აქვე კითხავთ, მაშინ ეკონომიკის მინისტრის მიერ დაანონსებულ იმ პოტენციალს, რომელზეც მან აქცენტი გააკეთა, მან თბილისიც ახსენა ბათუმის, მაგრამ ქუთაისთან დაკავშირებითაც იყო ასევე სატვირთო გადაზიდვების ნაწილში ქუთაისის აეროპორტის გააქტიურება. აქ თუ შეგიძლიათ რომ მეტი გითხრათ, იმიტომ რომ გიორგი ქობულიამ მხოლოდ ზოგადად ისაუბრა, რა შეგვიძლია ვთქვათ, რა გეგმავს აეროპორტების გაერთიანება და რა პოტენციალს ხედავთ ქუთაისში ამ ნაწილში. ზოგადად როგორ ხდება ავიაციის კუთხით განვითარება საქართველოში, მათ შორის ქუთაისის ახალი ტერმინალის მშენებლობაც კონცეფციის დონეზე შესწავლილი იყო და დასაბუთებული იყო საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ. ამ შემთხვევაში აიატას გულისხმობ, რომელიც ყველაზე უფრო მაღალი რეპუტაციის მქონე საერთაშორისო ორგანიზაცია
ავიაცია ავიაციის განვითარების კუთხით, იგივე იქნება სატვირთო ტერმინალის გადაზიდვების კუთხით. ამის შესწავლა მოხდება ფუნდამენტალურად. ეს უკავშირდება პორტების ნაწილს, რკინიგზის არა, ეს ნაწილს თუ უკავშირდება საჰაერო კარგოს, საჰაერო სატვირთო გადაზიდვების ნაწილს, რომ ქუთაისს შეიძლება და დიდი ალბათობის ეს ფუნქციაც ექნება, რომ არა მარტო დაბალბიუჯეტიან ავიაკომპანიებს და მგზავრთნაკადის გადაყვანას მოემსახუროს, ამავდროულად იყოს მნიშვნელოვანი წერტილი საჰაერო ტვირთების გადაზიდვების კუთხით. ამისათვის საჭირო იქნება გარკვეულწილად ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება, მათ შორის ეგრეთ წოდებული კარგო ტერმინალების, ანუ სატვირთო საჰაერო სატვირთო იმავე ლოკაციაზე ფიქრობთ, რომ შეიძლება იყოს ქუთაისის მიმდებარე ტერიტორიაზე, აეროპორტის მიმდებარე ტერიტორიაზე. გამომდინარე იქიდან, როგორც საუბრის დასაწყისში აღნიშნეთ, რომ ეს არის თქვენი პირველი ეთერი BMG-ში ამ ახალ პოზიციაზე. თქვენ საალსახად საქმის კურსში იყავით, საქართველოს აეროპორტების გაერთიანება, რა მოლაპარაკებებს მართავდა, რა იყო ეს, იმიტომ რომ ეს პირდაპირ მჭიდრო კავშირში არის ტურიზმის თემასთან, თუმცა დღევანდელი სტატუს კო გიორგი, რას თქვენ იქ დაგვდათ და რა მოიქოქა ის სიახლეები, რომელსაც უახლოეს მომავალში ამ თქვენი ახალი პოზიციიდან განახორციელებთ. რამოდენიმე მნიშვნელოვანი პროექტი არის დღეს გაშვებული pipeline-ში, ესე დავარქვათ. ერთი გახლავთ ქუთაისის ახალი ტერმინალის დასრულება უახლოეს მომავალში. მე მინდა გითხრათ, რომ ქუთაისის გამტარუნარიანობა 3-4-ჯერ გაიზრდება ახალი ტერმინალის დასრულებასთან ერთად. დღეს უკვე შენობა, კონსტრუქციული ნაწილი უკვე აშენებულია, მიმდინარეობს მეორე ფაზა, რომელიც გულისხმობს შენობის შეფუთვას და გადახურვას. მესამე ფაზაში მოხდება საინჟინრო სისტემების დაყენება შენობაში და უკვე მეოთხე ფაზაში, რომელიც წლის ბოლოს დასრულდება, ეს იქნება ავეჯის და სპეციალური დანადგარების შეტანა, რომელიც საჭიროა ტერმინალის ოპერირებისათვის. 2020 წლის დასაწყისში მოხდება ამ ორი შენობის გაერთიანება. და როგორც უკვე აღნიშნე, 3-4-ჯერ მოხდება მგზავრთნაკადის გატარება. დღეს თუ არის 300 მგზავრის ერთდროულად გატარების საშუალება ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან, ეს ციფრი დაახლოებით 1200 მგზავრამდე გაიზრდება ერთდროულად მომსახურებების ნაწილში. ამას რა თქმა უნდა შესაბამისი ინფრასტრუქტურა ემატება. დღეს თუ 3 გამშვები პუნქტია, ეგრეთ წოდებული გეითების რაოდენობა 7-მდე იზრდება და რა თქმა უნდა ფართობის ნაწილშიც დაახლოებით 24,000 კვადრატული მეტრით იზრდება მთლიანად აეროპორტის ტერიტორია. კიდევ ერთი ეკონომიკის მინისტრის მიერ დაანონსებულ სიახლეზე მინდა გითხოთ და ცოტა მეტი ინფორმაცია მივიღოთ თქვენგან. მან ახსენა თბილისთან ახლოს დამატებითი აეროპორტის ან არსებულის გაფართოების პერსპექტივა. ისიც უნდა ვთქვათ, რომ ტავჯორჯიასთან გაფორმებული ხელშეკრულებით 120 კილომეტრის თუ 150 კილომეტრის რადიუსში ახალი აეროპორტის აშენების უფლება ამ შემთხვევაში არ გვაქვს. რა იგულისხმება ამაში, რა პოტენციალი აქვს დღეს არსებულ აეროპორტს გაფართოების კიდევ მით უმეტეს სულ ცოტა ხნის წინ მისი გაფართოება მოხდა, დაემატა სხვა ტერმინალები, ჩამოფრენას, გაფრენის თქვათ ტერმინალები ერთმანეთისგან გაიმჯრა და ასე შემდეგ. რა გეგმაზე გიორგი ქობულიას ეს ნათქვამი, ბატონ გიორგი, ხო არ ნიშნავს, რომ ტალთან ამ თემაზე მოლაპარაკებები მიდის, ანუ გარკვეულწილად. ჯერ მოლაპარაკებები არ მიდის, თავის ხელშეკრულება 2027 წლამდე არის და ჯერჯერობით ეს ეტაპი თუ როგორ უნდა იყოს საქართველოში ოპერირება, მათ შორის თბილისის და ბათუმის აეროპორტების დღის წესრიგში დღეს არ დგას. თუმცა რასაც გულისხმობდა ბატონი გიორგი ქობულია, გახლავთ ის, რომ ზოგადად ავიაციის განვითარება არ ხდება ერთ დღეში და ერთ წელიწადში, შესაბამისად მთავრობა ჩაატარებს გარკვეულ ტიპის კვლევებს თუ long term-ში, ანუ გრძელვადიან პერიოდში როგორ უნდა მოხდეს ავიაციის განვითარება, მათ შორის აეროპორტის ინფრასტრუქტურის განვითარება. შესაბამისად, განხილული იქნება ყველა შესაძლო თეორიული ვარიანტი, თავისი ხასიათებით, თავისი მგზავრთნაკადის ზრდის, ეგრეთ წოდებული capacity-ის მიმართულება არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არსებული და ეს უკვე მიღწეული რეზულტატი თუ როგორი ტენდენციით იზრდება მგზავრთნაკადი და ტურისტების რაოდენობა არ მოვიდეს კონფლიქტში ფიზიკური ინფრასტრუქტურასთან.
ინფრასტრუქტურასთან. უხეშად და მარტივენით რო ვთქვათ, საშუალო არ შეზღუდოს ფიზიკურმა ინფრასტრუქტურამ ის ზრდა, რომელიც არსებობს და რომელიც მომავალ წლებში რა თქმა უნდა იქნება. ამ განცხადებას მალევე მოყვა სხვათა შორის ტავის რეაქცია, რომლებმაც აღნიშნეს, რომ ბათუმში დგას განსაკუთრებით აეროპორტის გაფართოების საჭიროება და თავადაც გამოთქვამენ სურვილს, რომ კიდევ უფრო მეტი და დიდი მოცულობის მგზავრთნაკადის მიღების შესაძლებლობა გაჩნდეს. თბილისთან დაკავშირებით მესმის პოზიცია, რომ ეს გრძელვადიან გეგმაშია, მაგრამ იმ ფონზე, რომ ტავი თვითონაც გამოთქვამს სურვილს, რომ გაფართოების რაღაც შანსები არსებობს და ბათუმი მით უმეტეს ჯერჯერობით მხოლოდ პატარა სივრცით არის წარმოდგენილი, თუ არის უკვე რამე ამ ნაწილში აეროპორტების გაერთიანების მხრიდან დაგეგმილი და უკვე შეგვიძლია გეგმაზე ვისაუბროთ, რომ ან ითვლება, ან სამშენებლო სამუშაოებთან დაკავშირებით ხარჯების ათვლა მიმდინარეობს, ან ასე შემდეგ. როგორც მოგეხსენებათ, თბილისის და ბათუმის აეროპორტები არის ტავის ხელშეკრულების ნაწილი. შესაბამისად, პირველ რიგში ტავს აქვს რაღაც მოსაზრებები ამ მიმართულებით და უახლოეს პერიოდში ალბათ ისინი წარმოადგენენ ეკონომიკის სამინისტროში მათ ხედვებს და მათ შემოთავაზებას. ბათუმის აეროპორტი ზოგადად რაც შეეხება, ბათუმის აეროპორტი ჯერ კიდევ მეტნაკლებად სეზონური აეროპორტია და განსაკუთრებული დატვირთვა იქ ხდება ზაფხულის თვეებში, თუმცა რა თქმა უნდა, გამტარი უნარიანობაზე იქაც არის გარკვეული როგორც შეხედულებები, ასევე წინადადებები და ამის განხილვა ჯერ არ მოხდარა. ანუ აქ ამ ნაწილში ყოველ შემთხვევაში უფრო წინ არის ეკონომიკის სამინისტრო და ტავი დიალოგისას, ვიდრე თქვა თბილისის აეროპორტთან დაკავშირებით. ჯერ ბათუმის აეროპორტის მიმართულებითაც ესეთი მოლაპარაკებები არ დაწყებულა, თუმცა ჩვენც ვიცით და გვაქვს ინფორმაცია, რომ ტავი ამზადებს გარკვეული ტიპის შემოთავაზებას, რომლის განხილვაც მოხდება. კარგით, შიდა ფრენებზე კითხავთ, ასევე ძალიან საინტერესო იყო შიდა ფრენებთან დაკავშირებით ბოლო წლებში გადადგმული ნაბიჯები, მაშინ როდესაც იგივე მესტიის მიმართულებით, რაჭის მიმართულებით ფრენების გააქტიურება მოხდა. სტატისტიკა აჩვენებს, რომ საკმაოდ მზარდი არის. აქ უნდა ველოდოთ თუ არა სიახლეებს და რა პოლიტიკის გატარებას აპირებს თქვენ უკვე ხელმძღვანელის რანგში შიდა ფრენების გასავითარებლად? უკვე ამბროლაურის აეროპორტი უკვე 2 წლის გახდა, სულ რამოდენიმე დღის წინ. ჩვენიერი ტურიც იყო, მათ შორის მედიასაც და ჩვენ ვაყურებებთ ციხილ ამბროლაურში ფრენის არაჩვეულებრივ კადრებს. ჩვენ რა თქმა უნდა გავაგრძელებთ შიდა ფრენების განვითარებასაც. ზოგადად საქართველოში მოგეხსენება ჩვენი რელიეფისგან გამომდინარე, მაგალითად ამბროლაურის შემთხვევა რო ავიღოთ, დაახლოებით 4 საათიან გზას 35 წუთამდე ამცირებს ფრენის შემთხვევაში, მესტიის შემთხვევაში დაახლოებით 8-9 საათიან გზას გააჩნია ზაფხულში მოგზაურებ თუ ზამთარში 45 წუთამდე ამცირებს ეს ყველაფერი. ამიტომ თვითონ შიდა რეისების განვითარება არის ჩვენი პოლიტიკის ნაწილი, მათ შორის იმისათვის, რომ როგორც უცხოელ, ასევე ქართულ მგზავრებს და ტურისტებს საშუალება ჰქონდათ უფრო კომფორტულად იმგზავრონ და ეს არის, რა თქმა უნდა, უდიდესი წინგადადგმული ნაბიჯი ასევე რეგიონების განვითარების კუთხითაც, შიდა რეისების განვითარება, რა თქმა უნდა, ხელს კრავს იქაურ ეკონომიკას, ეხმარება მას, რომ მეტი ადამიანი და მეტი ტიპის შეთავაზება მიიღო. მაგრამ ერთი მინუსი, რომელზეც მათ შორის იგივე ტურიზმის ადმინისტრაციის თქვენი ხელმძღვანელობიდან გამომდინარე გეცოდინებათ და გექნებათ ინფორმაცია, რომ ტურისტები, რომლებიც ხოთ მესტიაში გადაფრენის სურვილს გამოთქვამენ, თბილისის აეროპორტში ჩამოსვლის შემდეგ ეძებენ რეალურად ადგილს, როგორ უნდა მოხვდნენ სწორედ გადაფრენით მესტიაში. კავშირი თბილისის საერთაშორისო აეროპორტსა და იმ აეროპორტებს შორის საიდანაც შესაძლებელი არის სწორედ ამ მიმართულებით ფრენა, რამით თუ შეიძლება რომ აეროპორტების გაერთიანებამ დაამყაროს, თუ ეს ცალკე ბიზნესის და ცალკე თქვა დღეს თბილისიდან ნატახტრის მიმართულებით მოძრაობს მიკროავტობუსი, საკმაოდ კომფორტული მიკროავტობუსი. ნახან მესტია ახსენეთ, მესტია ზამთრის პირობებში განსაკუთრებით ცოტა სხვა პრობლემა აქვს, როდესაც ხილვადობის ნაწილში შეიძლება ფრენები გადაიდოს. ეს ნაკლებად ეხება ამბროლაურის აეროპორტს და ნაკლებად ეხება მესტია ზაფხულის პირობებში, თუმცა ყველაზე დიდი პრობლემა მესტიის მიმართულებით, მე რასაც დავასახელებდი, არის სწორედ ის, რომ გარანტირებული რეისის არ ქონის შემთხვევაში ადამიანისთვის რთულია, შეიძლება ის მზად იყოს გასაბმევი, ბილეთიც ნაყიდი ქონდეს და ტექნიკური პრობლემების გამო, უბრალოდ ხილვადობის პრობლემების გამო რეისი უბრალოდ არ შესრულდეს.
თუმცა ჩვენ ვიმუშავებთ იმაზეც, რომ სხვა მიმართულებებით დაემატოს შიდაფრენების ნაწილში და როგორც ჩვენ თანამოქალაქეებს, ასე უცხოურ ტურისტებს მეტი საშუალება გქონდეს, რომ უფრო მოკლე დროში მეტი რეგიონი დაათვალიერონ საქართველოს მოგზაურობის დროს. ეს საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ხელმძღვანელი გიორგი ჩოგოვაძე გახდათ. მადლობა მას მობრძანებისთვის. წარმატებებს ვუსურვებთ ახალ პოზიციაზე. ხშირად, ძალიან ხშირად ნახავთ მას ჩვენთან ეთერში. ბევრი სიახლით, რომელსაც დარწმუნებული ვარ, ზუსტად იგივე ენერგეტიკით ამოქოქოს, როგორც ამას ტურიზმის ადმინისტრაციაში აკეთებდა.